მოგესალმებით ეთერში ეს დასუ ტივის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მაგდა ხვიჩია გაგაცნობთ. Ევროპული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატის ზუგდიდის ოლქში გიგი უგულავა ზუგდიდის რაიონის სოფელ განმუხურში ადგილობრივებს შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. უგულავას თქმით, რეგიონში არის მძიმე სოციალური და ეკონომიკური ვითარება. Მოუწოდებთ ხელისუფლებას ონლაინ სწავლების პერიოდში საგანმანათლებლო სფეროში მოღვაწე საჯარო მოხელეებსა და საკუთარ ელექტრონულ ბაზაში აღრიცხულ საჯარო სკოლების მოსწავლეებს მიეწოდოს უფასო ინტერნეტ მომსახურება. Ამის შესახებ ერთიანი საქართველოს მიერ გავრცელებულ განცხადებაშია აღნიშნული. Პარტია განათლების სისტემაში არსებული პრობლემების მონიტორინგს და საჭირო ინიციატივების დაყენებას გააგრძელებს. Ევროპული საქართველოს ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი ოთარ კახიძე მოუწოდებს შესაბამის ორგანოებს, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტ ლაშა ცუცქირიძეზე განხორციელებული თავდასხმის ფაქტი გამოიძიონ. ოთარ კახიძის თქმით, ასეთი ზონდერჯგუფების უკან ქართული ოცნება დგას. Მოუწოდებთ პროკურატურას დაუყოვნებლივ გამოიძიოს მომხდარი და კანონის სრული სიმკაცრით დაისაჯონ დამნაშავეები. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება მორიგი დასტური, რომ თავდამსხმელთა უკან დგას ქართული ოცნება. Შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თეა ახვლედიანი პირველი სამუშაო ვიზიტით ქვემო ქართლის რეგიონში იმყოფებოდა. Სახელმწიფო მინისტრი ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებულთან, შოთა რეხვიაშვილთან და რეგიონის მუნიციპალიტეტის მერებთან შეხვედრის შემდეგ ქალაქ მარნეულში გაემგზავრა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ახალგაზრდებთან, მასწავლებლებთან, მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა. თეა ახვლედიანმა სამოქალაქო ინტეგრაციის მიმართულებით მიღწეულ პროგრესებზე და ჯერ კიდევ არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა. Სახელმწიფო მინისტრმა ყურადღება გაამახვილა იმ პროგრამებსა და ღონისძიებებზე, რამაც ხელშესახები შედეგები მოიტანა და გამოყო ის მიმართულებები, რომლებიც პრიორიტეტებად დარჩება სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის ახალი სტრატეგიის ფარგლებშიც. Შეხვედრა ინტერაქტიულ რეჟიმში წარიმართა, მონაწილეებმა სახელმწიფო მინისტრს გაუზიარა საკუთარი მოსაზრებები, პოზიციები და შეფასებები მიმდინარე აქტუალურ საკითხებზე. Რაგბის კავშირის ვიცე-პრეზიდენტის მერაბ ბესელიას ადვოკატის პაატა მეხრიშვილის განცხადებით, მისი დაცვის ქვეშ მყოფმა გასროლა მორაგბე შვიდკაცას კაპიტანის, რამაც ხარაზიშვილის შეშინებისა და შეჩერების მიზნით იატაკეს მიმართულებით მოახდინა. Როგორც მეხრიშვილი განმარტავს, ბესელიასა და ხარაზიშვილს შორის კონფლიქტი პირადულია და ის ფინანსებს არ უკავშირდება. Ურთიერთშელაპარაკება ძალიან მაღალი ალბათობით შეიძლებოდა ფიზიკურ დაპირისპირებაში გადასადილიყო. Ორი მხრივი შეურაცხყოფა იყო, ისიც გამოიწვია და ამ გამოწვევის დროს იატაკეს მიმართულებით, რომ შეეშინებინა, გასროლა მოახდინა. Ეს პირდაპირი გზით ნასროლი, რომ ყოფილიყო, აუცილებლად სხვა შედეგი იქნებოდა, განაცხადა მეხრიშვილმა. ადვოკატი დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაკავებულისთვის აკვეთის ღონისძიების სახით 20,000 ლარიანი გირაოს შეფარდებას მოითხოვს. Საქართველოში კორონავირუსის 187 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობა 3306 შეადგეს. ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის მარინა ეზუგბაიას განცხადებით, კორონავირუსის 187 ახალი შემთხვევიდან 116 აჭარაში დადასტურდა, 30 კი თბილისში. Როგორც მარინა ეზუგბაია ჟურნალისტებთან აცხადებს, ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირებული 14 კრიტიკულად მძიმე და 70-ზე მეტი მძიმე პაციენტი მკურნალობს. Რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო იუდეველებს როშ შაჰანას ებრაულ ახალ წელს ულოცავს. Რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო ულოცავს ყველა იუდეველს, განსაკუთრებით კი საქართველოს ებრაულ თემს, როშ შაჰანას დღესასწაულს. Ბედნიერ, ნაყოფიერ და მშვიდობიან წელს უსურვებს მათ. ნათქვამია რელიგიის საკითხთა სააგენტოს მილოცვაში. Ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის მარინა ეზუგბაიას განცხადებით, ბოლო 24 საათში დაინფიცირებულებს შორის არასრულ წლოვნებიც არიან. Როგორც მარინა ეზუგბაია ჟურნალისტებთან აცხადებს, ახალი შემთხვევების მატებასთან ერთად მძიმე, კრიტიკული, მსუბუქი და საშუალო პაციენტების ხვედრითი წილი იზრდება. თანაფარდობა ლაპარაკობს, რომ სიტუაცია მართვადია. მსოფლიო მონაცემები, როგორც არის კრიტიკულად მძიმე და მძიმე პაციენტების პროცენტულ რაოდენობაზე, იმაზე ბევრად დაბალია ჩვენთან, განაცხადა ეზუგბაია. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს.
რუსეთში ბოლო დღეღამის განმავლობაში კორონავირუსის 6,065 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და დაინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ 1,097,256 მიაღწია. ამის შესახებ ინფორმაციას კორონავირუსთან ბრძოლის მიზნით შექმნილი ოპერატიული შტაბი ავრცელებს. ცნობისთვის, მსოფლიოში ინფიცირებულების რაოდენობით რუსეთი მეოთხე ადგილზეა. Სომხეთში ბოლო დღეღამეში კორონავირუსის 244 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 47,154-მდე გაიზარდა. ინფორმაციას სომხეთის ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრი ავრცელებს. ამასთან ბოლო დღეღამეში ქვეყანაში COVID-19 კიდევ 2 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვმა 928-ს მიაღწია. Ამერიკის უზენაესი სასამართლოს მოსამართლე რუთ ბეიდერი გინსბურგი 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. Მედიის ინფორმაციით მას პანკრეასის კიბო ჰქონდა. Რუთ ბეიდერ გინსბურგი უზენაესი სასამართლოს მოსამართლის თანამდებობას 27 წლის განმავლობაში იკავებდა. ის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში მეორე ქალი იყო, რომელმაც უზენაესი სასამართლოს მოსამართლის თანამდებობა დაიკავა. Ის მოსამართლედ 1993 წელს დაინიშნა. გინსბურგის გამოჩენილი ფემინისტი იყო, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ლიბერალების სიმბოლოდ იქცა. საფრანგეთის ფინანსთა მინისტრს ბრუნო ლემერს კორონავირუსი დაუდასტურდა. ამის შესახებ მინისტრმა სოციალურ ქსელ ტვიტერში დაწერა. მისივე თქმით, თვითიზოლაციაში 7 დღის განმავლობაში დარჩება. ცნობისათვის, პარასკევს საფრანგეთში კორონავირუსის 13,215 ახალი შემთხვევა დადასტურდა, რაც პანდემიის დაწყების დროიდან რეკორდულად მაღალი დღიური მაჩვენებელია ქვეყნისთვის. Germaniaში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 2,297 ახალი შემთხვევა დადასტურდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 270,060-მდე გაიზარდა. Შესაბამის მონაცემებს რობერტ კოხის ინსტიტუტი ავრცელებს. Ამავე მონაცემების თანახმად, ქვეყანაში COVID-19 კიდევ 6 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვმა საერთო ჯამში 9,384-ს მიაღწია. შეგახსენებთ, ორი დღის წინ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონ ოფისის დირექტორმა ჰანს კლუგემ განაცხადა, რომ ევროპაში კორონავირუსთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული სიტუაციაა. მისივე თქმით, ევროპის ქვეყნების ნახევარზე მეტი ახალი შემთხვევების რაოდენობა ბოლო 2 კვირის განმავლობაში თითქმის გაორმაგდა. Madridis ნაწილში ორშაბათიდან კორონავირუსთან დაკავშირებული ახალი საკარანტინო შეზღუდვები წესდება. Ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. Გამოცემის ცნობით, შეზღუდვები დედაქალაქის ყველაზე მეტად დაზარალებულ 37 რაიონში ეხება, სადაც ჯამში 850,000 ადამიანი ცხოვრობს. შეზღუდვების თანახმად, მოქალაქეებს საკუთარი საცხოვრებელი ზონის დატოვების უფლება მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნებათ, თუ სამსახურში, სკოლაში ან სამედიცინო დახმარების მისაღებად გადაადგილდებიან. Გარდა ამისა, იკრძალება 600 ადამიანის შეკრება, საზოგადოებრივი პარკირება და ბიზნეს დაწესებულებები კი 22 საათამდე უნდა დაიკეტოს. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე კი დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.